ნაციონალების მორიგი ხერხის არჩევნო ხმების მოსარგებლად მმართველი პარტია საქართველოს აზერბაიჯანულ მოსახლეობას აიძულებს ყურანზე დაიფიცოს, რომ არჩევნებში მხოლოდ მათ დაუჭერს მხარს. მარნეულის რაიონის მაცხოვრებლები ამას კამერის წინ ადასტურებენ. სოფელ ირგანჩაიში ამბობენ, რომ ნაციონალური მოძრაობის აქტივისტები ამაზე დიდი ხანია მუშაობენ. Парламента выбрали мы его. Изимистვის ავირჩიეთ, რომ ჩვენზე ეზრუნა, მაგრამ ამას არ აკეთებს. ამბობს, რომ ეს მისი მიწაა. მათ ყურანი მოიტანეს და მოგთხოვეს, რომ მასზე დაგვეფიცა, რომ მას მივცემდით ხმას. ასე უნდა ჩვენი ხმების მიღება. ეს სამართლიანია? კანონით არის მითვისებული ვინმე ოქრიაშვილის მიერ სოფლის მიმდებარე მიწები და შესაბამისად მოგვაწოდეს დოკუმენტაცია. ანუ ეს არის საჯარისტი და მონაწერები და სხვა დოკუმენტაცია. ამის შესაბამისად ვიწყებთ ამ მიწების გასხვისების პროცედურა. ანუ კანონიერების შესწავლა, ანუ რამდენად კანონიერად გასხვისდა ეს მიწები.